Sportuli centris iniciativit pirolat tribushi sportuli shejibreba mkhiaruli startebit chatarta. Skolebshoris mkhiaruli tamashebi 3 dgis manzile gagrdzelda da mashi monatileobas khalakis sajaro skolebtan ertad soplebis kursebis orpiris da gelatis sajaro skolis gundebi igavnen. Shejibreba 9 sajaro skolis 200-amde mosstavleta shoris olimpiuri sistemit gaimarta da titouli shekhvadra 3 sakheobis tamashisgan shetkeboda. Slalomi, bagiris gadadzalva da estafeta. Finalur etapze ki meotkhe tamashi viktorina kapitnebis konkursi დაემატა, სადაც ერთმანეთს კურსების და პირველი საჯარო სკოლის გუნდები დაუპირისპირდნენ. დაძაბულ ბრძოლაში გამარჯვება დაგროვილი ქულების მიხედვით პირველი საჯარო სკოლის გუნდმა მოიპოვა. შესაბამისად, მხიარული სტარტების პირველი გამარჯვებული პირველი საჯარო სკოლა გახდა. მეორე ადგილზე კურსების საჯარო სკოლა გავიდა, ხოლო მესამე ადგილი წილად ხვდა მეხუთე საჯარო სკოლას. გონოდება ჩადარდა ემოციურად. Ну, მაყოფილი დარჩა მონაწილეები და ორგანიზატორებიც. ღონისძიება ორგანიზება გაუკეთა IP-ს სპორტულმა ცენტრმა. დავთვალე იყო მასიურობა, იყო გამორჩეული გულშემატკივრობა, რასაც ნამდვილად არ მოველოდი, რას გვაძლევს სტიმულს, რომ მომავალში უახლოეს პერიოდში ასეთი რანგის ღონისძებას კიდე ჩავატარებთ. Да, იქნება უფრო მეტი მასიურობა, უკვე აღარ იქნება 9 საჯარო სკოლა. მე ფიქრობ, რომ ყველა სკოლამ იყოს მონაწილეობას. კიდევ ერთხელ წარმატება მე და უსრო ყველას. მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, ვინც აი ეს ღონისძება დაგეგმა და უზრუნველყო მისი ბოლომდე ყვანა. პირველი გამარჯობა პირველ სკოლას, ეს ძალიან კარგი არის ჩვენთვის. წარმატება, სახელი და ყველაფერი. კარგად გავერთეთ ბავშვები, დავიცანით ერთმანეთი, რაც თავარია, დავმეგობრდით და ახალი მეგობრები შევიძინეთ ასე შემდეგ. ბევრი სახალის რა გაკეთდა და დიდი მადლობა ამ თამაშების ორგანიზატორებს. რა თქმა უნდა, ყოფილები ვართ, წაგევოგება, მაინც მეები არიან და არა მნიშვნელობა, ვინ გავიდა და პირველზე თავარია. შევხვდით ერთმანეთს, ყელე ჩამოვარდით და სხვას მეტი მნიშვნელობა არაფერი არ აქვს. უბრალოდ ძლიერი გამოვლინდა. წავაგეთ, არაფერი არ უჭირს. სხვადასხვა შეგოვიდა. ხიარული სტარტების გამარჯვებულს და საპრიზო ადგილებზე გასულ გუნდებს დიპლომებთან ერთად სპორტული ინვენტარი გადაეცათ. სპორტული შეჯიბრება ტყიბულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობისა და საგანმანათლებლო რესურს ცენტრის აქტიური მხარდაჭერით გაიმართა.